3141 ინფიცირება და 20 გარდაცვლილი. დადებითობის მაჩვენებელი თითქმის 8%. ასეთია 28 ივლისის COVID სტატისტიკა. საქართველო წითელი ზონაა. რიცხვები მზარდია. ჯანდაცვის სპეციალისტები კი მომდევნო თვეებთან მიმართებით კიდევ უფრო მძიმე პროგნოზებს აკეთებენ. კეთდება განცხადებები სახელმწიფო უწყებებისგანაც, რომლებიც ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის დამძიმების პასუხისმგებლობას მოსახლეობას აკისრებენ. უპასუხისმგებლო რამდენიმე დღიანი აქციების შედეგიც არის პირდაპირ ის რაც მოხდა. და ამის ამ აქციების შემდეგ მოხდა პრაქტიკულად გაორმაგება ინფიცირებულთა რაოდენობის. ყველაზე დიდი ბუსტერები რაც აქვს, დიდი თავშეყრების სრული აკრძალვა, ქელეხი, ქორწილი, წვეულება, კონცერტები, სულ ყველაფერი ეს უნდა იყოს, ყველაფერი შესაბამისად პრევენტირებული. აქციები, ქორწილები და მასშტაბური გასართობი ღონისძიებები. მიზეზები სხვადასხვაა, თუმცა არავინ საუბრობს მონიტორინგზე და აღსრულების მექანიზმზე, რომელიც ფაქტია, რომ ვერ ან აღარ მუშაობს. არადა დღესაც დადგენილებით აკრძალულია 10-ზე მეტი ფიზიკური პირის ისეთი თავშეყრა, რომელიც დაკავშირებულია საზოგადოებაში დამკვიდრებულ სოციალურ ღონისძიებებთან, ქორწილთან, ნებისმიერ იუბილესთან და მათ შორის მასობრივ გასართობ ღონისძიებებთან. შრომის ინსპექცია, რომელიც ზამთრის პერიოდში ხშირად აქვეყნებდა COVID რეგულაციების დამრღვევის სუბიექტების სტატისტიკას, დღეს პოზიცია შეცვლილი აქვს. სამსახური ადამიანების ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობს. ეს კი მაშინ, როცა ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გართულების ფონზე ქვეყანას არც მორიგი ლოკდაუნი ის რესურსი აქვს. აღსრულების მექანიზმი რომ არ მუშაობს, ამას ჩვენი ექსპერიმენტიც ადასტურებს. ჩვენ ვატარებთ და მაგის გამო ჯარიმა ვიწერენ, რომელსაც მე ვიხდით ან მასაშივებ. მე ანუ გიღირთ ამ ჯარიმის გადახდა. არა, ვიღირს თუ არა მე არ მიცხენ რომ გადავიხადებთ კი ანუ მასაშივებ ან ვიხდით, მე ხო არ მიცხენ რომ გადავიხადებთ. თინკა გინდა ნიუსი და და დაწერეთ თბილისში მილიონი კუბია. მოდიან გვაჯარიმებენ და ვასაჩივრებთ. ასეთია ერთ-ერთი მასშტაბური ღონისძიების ორგანიზატორის პოზიცია, რომელიც არც აქამდე უშინდებოდა გასართობი მუსიკალური ფესტივალის ჩატარებას და მომდევნო კვირაშიც აპირებს. დიახ, ლოგიკურია რომ გაასაჩივრებს, იმიმედით რომ სახელმწიფო ამ ჯარიმას ჩამოაწერს. პრემიერ-მინისტრმა ირიბად ესეც წაახალისა. შრომის ინსპექციაში ფაქტია ცნობიერების ამაღლებაზე მუშაობენ. გასულ კვირაში მოწოდებული სტატისტიკით ირკვევა, რომ ბოლო 6 თვის განმავლობაში თითქმის 17000 სარეკომენდაციო ხასიათის ინსპექტირება განხორციელდა. თუმცა მიუხედავად ამისა, ბიზნეს სუბიექტების ნაწილს არც ინფორმაცია აქვს იმის შესახებ, რომ ღონისძიებები, რომელიც ჩაატარეს ან დაგეგმილი აქვთ, დღესაც აკრძალულია. ინფორმაცია როგორც ესეთი, როგორც ყოველს ასე ვთქვათ, ჩვენ შესაბამისი ინფორმაცია, ანუ როგორც ესე ოფიციალური დადგენილება გქონია. თქვი როგორ არის, ანუ რაც მანამდე იყო ჩატარებული შესაბამისად, ანუ მარტო ჩვენთან არა ყველგან რაღაცა ტარდებოდა, მაგრამ სამომავლო გეგმებზე, ანუ ზოგადად აი ახლა ცოტა ჩვენ დარეულები ვართ, ანუ რა იქნება და როგორ იქნება, ასე ჩვენ გვაქვს ესეთი დაზუსტებითი ასე ვთქვათ ინფორმაცია. და მაინც რაპასუხი აქვთ მსგავს ქმედებებზე და დამოკიდებულებაზე შესაბამის უწყებებს, რითი ხსნიან ქვეყანაში რეგულაციების დარღვევის ფაქტებს და აღსრულების მექანიზმის შერბილებას. მარტო შოლტით და მათრახით არ უნდა აღსრულოს. ეს ერთის მხრივ კონტროლი და მეორეს მხრივ თვით შეგნება. ვიცი ახლა რომ გამაკრიტიკებენ ორგანიზატორები, არა? დიდ მუსიკალურ ფესტივალებზე, რომელიც ტარდება კუსტბაზე, რომელიც ტარდება ლისის ტბაზე, რომელიც ტარდება ბათუმში. ბატონო, მე საბრალოდ თქვენს ბერკეთზე თუ ადამიანს ნებართვა ზოგადად ფესტივალი ჩატაროს, ის ჩატარ. არ არის ამის ნებართვა. არ არის ნებართვა, მაგრამ 10000 ვიხდით და შემდეგ აგრძელებენ. ხო და არ არის ეს სწორი. არ არის სწორი, მაგრამ ვინ უნდა გააკეთო? მაშინ ყველაფერს აღსრულებს. ერთად სახელმწიფომ და საზოგადოებამ. ქვეყანაში არსებული რეგულაციებით მხოლოდ კულტურული ღონისძიების ჩატარება დაშვებული. ეს კიდევ ცალკე საკითხია. ბიზნეს პროტესტის განცდას უჩენს ის ფაქტი, რომ მუსიკალური ფესტივალები კულტურულ ღონისძიებად არ ითვლება. მიუხედავად იმისა, რომ კულტურული ღონისძიების ჩატარება დაშვებულია, კონკრეტულმა ბიზნეს სუბიექტებმა ღონისძიებების გაუქმების გადაწყვეტილება მაინც მიიღეს. ასეთია მაგალითად ბათუმის ჯაზ ფესტივალი. კუბური სიტუაცია პრაქტიკულად 12 საათზე ყველაფერი კეტება და არა აქვს საშუალება და ვთქვათ კლუბებს რაღაც პროგრამები ატარონ და ამიტომ კიდევ უფრო მეტი დაწოლა იქნებოდა ფესტივალის დასტრებაზე და იქ დაახლოებით ალბათ 7-დან 10000 ადამიანამდე ველოდებოდით საღამოს და ეს ძალიან დიდ რისკთან იყო დაკავშირებული და ამ პასუხისმგებლობას რა თქმა უნდა ჩვენ გავეკეთეთ აი ამ არსებულ სიტუაციაში და არტისტებთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება რომ
წევანდელი ფლექსი ჯაზ ფესტივალი გაგვეუქმებინა. მოკლედ, ფაქტია სახელმწიფო მოქალაქეების თვითშეგნების იმედზეა და რეგულაციების აღსრულების მექანიზმი ჩერბილებულია, რომლის მიზეზის გამოცნობაც რთული არ არის. თუმცა ისიც უნდა გვახსოვდეს, რომ ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა დღითი დღე მძიმდება. ჯანდაცვის მინისტრი არ გამორიცხავს საველე ჰოსპიტალების გახსნის აუცილებლობასაც. არც ვაქცინაციის ტემპით გამოვირჩევით და ვეღარც ჩავიკეტებით, რადგან არც ამის ეკონომიკური რესურსი არსებობს.